ბატონო დავით, არა სამთავროები აპირებენ შემოიტანონ განცხადება, რომ სასამართლოში დაუშვან ფოტო ვიდეო გადაღება და სასამართლოს ხმობების გასაჯაროება ეს იქნება ჩვენი პრიორიტეტი. რა ფორმით მოხდება, ამას ძალიან მალე გავარკვევ. Ამ სამთავროებთან კონსულტაციით რა თქმა უნდა. თუ დაუჭერთ ამ ინიციატივას ანუ თქვა და უმრავლესობა სასამართლოების გამჭვირვალობა და გახსნილობა ეს არის ჩვენი პრიორიტეტი. ისე როგორც პარლამენტი.